თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და კავკასიის უნივერსიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომელიც ერთობლივ სამეცნიერო კვლევით საქმიანობასა და ახალი საგანმანათლებლო პროგრამების შემუშავებას ითვალისწინებს. თანამშრომლობა ასევე ხელს შეუწყობს თვითმმართველობის ორგანოების ერთობლივ საქმიანობას და ახალგაზრდების დაახლოებას. აღნიშნული მემორანდუმი პროფესორ მასწავლებელთა პროფესიული დონის ამაღლებასაც ითვალისწინებს. ეს ითვალისწინებს როგორც ურთიერთთანამშრომლობას, როგორც კრედიტების აღიარების, ასევე პროფესორის გასწვრივ საკითხებში. ჩვენ დიდი ხანია ამ მრავალი წელი თანამშრომლობთ, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, მაგრამ რამდენიმე ტემპოს პროექტში ვართ პარტნიორები, ამიტომ რეალურად მოხდა ამ ურთიერთობის ფორმალიზება, რომელიც კიდევ უფრო გაუმჯობესებს ამ ურთიერთობას პრაქტიკულ დონეზე. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენი სტუდენტები და თქვენი თესის სტუდენტები არიან დღესაც ძალიან აქტიური თანამშრომლებენ, მათ შორის სტუდენტური კავშირები და სტუდენტური თვითმმართველობაც, და ფიქრობ, რომ ეს კიდევ დიდი ნაბიჯი იქნება საქართველოს ქართული განათლების სისტემის უკმაყოფილებისათვის.